თავის დროზე ოპოზიციური მედიების მიმართაც ქონიათ ესეთი? კი, ვლანძღავდი ყველას. აგდებული დამოკიდებული. რა თქმა უნდა, ვაბულინგებდი, ვლანძღავდი და საოცარი იცით რა არის? როდესაც დაიწყო ეს პრობლემები ჩვენს თავს, ჩვენ დაუნებურად ყველაზე დიდი გულშემატკივრები, რომ ჩვენი სიმართლე დაგვემტკიცებინა. ყველაზე დიდი კარგი გაგებით მოკავშირეები ჩვენი პოზიციების დაცვაში აღმოჩნდნენ ის მედია საშუალებები კრიტიკულად განწყობილი, ვისაც აი ესე ვექცეოდით. არასოდეს არ მისმოდა რომ იძახია რა ჟურნალისტს დაარტყეს. მე ვიძახდი ხოლმე მერე რა, თურმე სად ხარ? ეს ხალხი არიან გმირები. ეს ხალხი არიან გმირები, ვინც რისკავს. ნოლი აქვს ინტერესი შენგან რომ რამე მიიღოს და თავის სიცოცხლის ფასად რისკავს შენი სიმართლის დამტკიცებას. და აი ეს თქვი რომ მე ცხოვრებამ იმდენი მეტამორფოზის საშუალება მომცა ჩემ თავში შიგნით, რომ ეს ყველაფერი შემეცნო, რომ ერთი წამი უარს არ ვიტყოდი, რომ ეს ყველაფერი თავიდან დაწყებული. კი. იმიტომ რომ გავაგრძელებდი აუცილებლად იმ არასწორი გზით სვლას.